ეს ყველაფერი ჩემი წამება, ცემა, როგორი ვიყავი, ეს ყველაფერი გადაღებულია, ამის ვიდეოკადრები არსებობს, ნებისმიერს შეუძლია Google-ში იძებნება თავისთავად ნახონ თუ როგორ მდგომარეობაში ვარ. მარტო თავზე ორი ოპერაციის გაკეთება დამჭირდა. ეს ყველაფერი თვითონ ტელევიზიამ გადაიღო. თქვენ გახსოვთ, ჩემთან იყავით ჩამობრძანებული მაშინ სახლში ჩემს სანახავად თქვენ და ბატონი სოზარი წონებული და იქ იყვნენ ჟურნალისტები და თქვენი სიტყვები მახსოვს რაო, რაზე გამოგაგზავნა შინაგან საქმეთა მინისტრმა, გაინტერესებს სიმართლე არის თუ არა და ნახე როგორ მდგომარეობაში არისო კაკოიშვილიო და არც ერთმა ტელევიზიამ ქალბატონო თია ეს არ გააშუქა. მხოლოდ და მხოლოდ მარტო მაესტრომ გააშუქა, მეტმა არავინ. იმიტომ რომ იცოდნენ რომ რა მდგომარეობაშიაც ვიყავი. ბატონი სოზარისა და ჩემი მეგობრების მტერაშვილი და ბევრი სხვების დამსახურებაა, რომ ჩემი შვილები ჩემ საფლავზე არ გაიზარდნენ. და დღეს კიდე როგორ, ნუ ახლა ემოციაში შეიძლება გადავიდე და ცოტა რთულია ჩემთვის ამის ყველაფრის თქმა და გახსენება, ამიტომ ცოტა თავს შევიკავებ, რომ ემოციაში არ გადავიდე და ცუდი არაფერი წამომწდეს, ამიტომ მადლობა ყველა იმას. მე ამ დღეს ველოდებოდი, ქალბატონო, მართალია დიდი დრო გავიდა. მე ველოდებოდი ამ დროს, რომ მე ეს დღე დადგებოდა, რომ მე წავდგებოდი საქართველოს მოსახლეობის წინაშე და ამ ჩემ გულის ტკივილს ვეტყოდი და დავასახელებდი იმ ხალხს, ვინაც ჩემი ოჯახის, ჩვენაირი ხალხის წამებაში სისხლში ხელი აქვს გაღლილი და დღეს ზოგიერთი კიდე თავს იმაღლებს, ენას იმაღლებს და იძახის, რომ მე ხელისუფლებაში უნდა მოვიდეო. და დღესდღეობით ის შემომქმედი, ის შენგელია, რომელიც ჩემი ოჯახის გაუბედურებაში ხელი ურევია, ვიღაცის დახმარებით და მეშვეობით და შეცდომაში შეყვანით, რაჭა ლეჩხუმის გარემოს დაცვის უფროსად არის დანიშნული და იქ მუშაობდა. ესენი არ უნდა მუშაობდნენ, ამათმა უნდა ნახონ ის სიმწარე, ის ტკივილი, სააკაშვილს რა უნდა საავადმყოფოში? საავადმყოფოში უნდა იყოს, საავადმყოფოში არა, ის უნდა იყოს იმ ციხეში, რომელიც ეხლა არსებობს. მართალია ისეთი არ იქნება, როგორც მაშინ იყო, მაგრამ მან უნდა იგრძნოს, როგორია ციხეში ყოფნა და როგორია გამწარებული ოჯახები, აწიოკებულები. დღემდე ჩემი შვილები ემოციებიდან კიდევ ვერ გამოსულან, რომ ისეთი მდგომარეობა და ემოცია დამართეს ჩემ ოჯახს.